პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გამოუცხადო საქართველოს ყველა იმ ამომრჩეველს, რომელმაც ხმა მისცა საქართველოს ევროპულ მომავალს. თქვენ იყავით ძალიან ბევრნი, თქვენ გაიმარჯვეთ ამარჩევნებში და არავის არ აქვს უფლება, რომ წაგვართვას ეს ევროპული მომავალი. მინდა მადლობა უთხრა იმ ადამიანებს, რომლებიც ძალიან უთანასწორო და უსამართლო პირობებში იბრძოდნენ კომისიებში იმისთვის, რომ დაეცვათ თქვენი ხმა. მადლობა მინდა უთხრა ჟურნალისტებს, რომელიც კიდევ უარეს პირობებში იბრძოდნენ იმისთვის, რომ ყველა დარღვევები ყოფილიყო მაქსიმალურად, რაც შეეძლოთ დაფიქსირებული, მაგრამ იმდენი იყო დარღვევები და ისეთი სხვადასხვა ფორმის დარღვევები, რომ პრაქტიკულად შეუძლებელი იყო, რომ ყველაფერი აღებეჭდათ იმათ თავიანთ გადაცემებში. და ჩვენ დავესწარით ძალიან უჩვეულო, რომ ეს იყო ტოტალური გაყალბება, ტოტალური წართმევა თქვენი ხმების, გამოყენება ყველა იმ ხერხების, რაც გვინახავს სხვადასხვა ქვეყნებში თუ ამ ქვეყანაში, რაც შეიძლება გამოიყენო, რომ გააყალბო არჩევნები, პლუს დღევანდელი ტექნოლოგიების გამოყენება იმ დონეზე, რომ ტექნოლოგია გამოყენებული იქნა იმისთვის, რომ გაეთეთრებია გაყალბება. ასეთი რამ ჯერ არ ყოფილა. ჩვენ ვიყავით მოწმე და სხვერპლი რეალურად რუსული სპეცოპერაციის, შეიძლება ითქვას, იბრიდული ომის ერთ-ერთი ახალი ფორმის, რომელიც განხორციელდა ჩვენ ხალხზე, ჩვენ ქვეყანაზე. ჩვენთან რამოდენიმე თვის წინ მიღებული იქნა ამ ხელისუფლების მიერ, რომელსაც ახლა დავაკვირდი, ძალაუფლებას და არა ხელისუფლებას, რუსული კანონი, ამის შემდეგ კიდევ ბევრი სხვადასხვა რუსული კანონები, მთელი რიგი, რომელიც ეწინააღმდეგება ევროპულ რეკომენდაციებს და ჩვენ ევროპულ მომავალს გვიხერგავს. ეხლა დღეს ამარჩევნების დროს წაგვართვეს არჩევნების უფლება. ჩატარდა რუსული არჩევნები. წაგვართვეს არჩევნების ინსტიტუტი, იმიტომ რომ ამ არჩევნების მერე ძალიან ძნელი წარმოსადგენელი არის, როგორი შეიძლება იყოს თუ არაფერი შეიცვალა ახალი არჩევნები ამ ქვეყანაში. წაგვართვეს არჩევნების კონსტიტუციური უფლება. ჩვენ მოქალაქეებს წართვეს აქა, ძალიან ბევრს წართვეს თავიანთი პირადობის მოწმობები და ამითი არჩევნებში მონაწილეობის უფლება სხვადასხვა ფორმით კიდევ ერთხელ, და წაართვეს ჩვენ ემიგრანტებს არჩევნებში მონაწილეობის მიღების უფლება, დაარღვიეს მათი კონსტიტუციური უფლება იმითი, რომ არ გაიხსნა უბნები, და არამხოლოდ ეს, იქაც იქნა გამოყენებული სხვადასხვა ხერხები და სხვადასხვა ფორმებით, იმიტომ რომ 100,000-მა პრაქტიკულად ემიგრანტმა ძალიან ბევრი იბრძოლა იმისთვის, რომ ყოფილიყო დარეგისტრირებული, როცა ადრე ძალიან ცოტა მონაწილეობდა არჩევნებში, და ამის მიუხედავად მხოლოდ 33,000-მა მოახერხა ხმის მიცემა. ეს ადამიანები თუ იბრძოდნენ იმისთვის, რომ ეს უფლება მოეპოვებინათ, თუ გადალახეს, არ ვიცი, 2000 მაილზე ამერიკაში და ბევრი წინამდგომობა სხვადასხვა ევროპის ქალაქებში, ეს არ იყო იმისთვის, რომ ხმა არ მიეცათ. ასე რომ იქაც
რაღაცა მოხდა, რაც იქნება გამოსაკლები. ძალიან ბევრი რამ არის გამოსაკლები. მე ძალიან მადლობელი ვარ ასევე ჩვენი უცხოელ პარტნიორების, სადამკვირვებლო ორგანიზაციების, რომელმაც აღრიცხეს ყველა ეს დარღვევები და არ დაიხიეს უკან, რომ ჩამოეწერათ ის, რაც მოხდა აქ არჩევნებში. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. მე მინდა დღეს აქ თქვა, როგორც ამ სახელმწიფოში ერთადერთი დარჩენილი დამოუკიდებელი ინსტიტუტი, თქვა, რომ არ ვაღიარებ ამ არჩევნებს. ამ არჩევნების აღიარება არ შეიძლება, იმიტომ ეს არის იგივე, რაც აღიარება რუსეთის აქ შემოსვლის, რუსეთის მიმართ საქართველოს დაქვემდებარების. მე ამისთვის არ ჩამოვსულ ამ ქვეყანაში, ამისთვის არ უცხოვრიათ ჩვენ წინაპრებს და ამას ჩვენ არ შევეგუებით. ჩვენი შემდეგ თაობებისთვის არ შეიძლება, რომ ვინმე წართვას საქართველოს თავისი ევროპული მომავალი. რადგანს მე არავარ ერთი ადამიანი, მე ვარ სწორედ ინსტიტუტი, და მე ვარ ინსტიტუტი, რომელიც დღეს წარმოადგენს საქართველოს მოსახლეობას, და მე მინდა, რომ მოსახლეობას მიმართო და უთხრა, რომ ჩვენ ერთად უნდა დავდგეთ და გამოვაცხადოთ, რომ არ ვაღიარებთ ამ არჩევნებს, არ ვეგუებით რუსეთს და მის შემოსვლას ამ ფორმით საქართველოში, ახალი ფორმის დაპყრობას. ჩვენ დავდგებით ერთად და ჩვენთან, ჩემთან ერთად და მემათთან ერთად არიანის პარტიები, რომლებიც მონაწილეობდნენ არჩევნებში და იცავდნენ სწორედ ევროპულ მომავალს, ქარტიას. მათთან ერთად მინდა ყველას გითხრათ და მოგიწვიოთ ხვალსაღამოს შვიცაძე, რუსთაველზე, იმისთვის, რომ ჩვენ ერთად ვთქვათ, გამოუცხადოთ მსოფლიოს და ჩვენ ერთად, ჩვენ ერთმანეთსაც გამოუცხადოთ, რომ ჩვენ არ ვაღიარებთ ამ არჩევნებს, ჩვენ ვიცავთ ჩვენ კონსტიტუციურ უფლებას, რომ მშვიდობიანად დავიცვათ ყოველი ხმა. მაგრამ რაც მთავარი არის, ჩვენი მომავალი და იმის საშუალება, რომ ამ ქვეყანაში სამომავლოდ ჩატარდეს სამართლიანი დემოკრატიული არჩევნები. ამ უფლებას არავის არ დაუთმობთ. ეს არის ჩვენი, ეს არის თქვენი და ჩვენ ამას ხვალ ერთად ვიტყვით. ეს იქნება სიმბოლური გამოსვლა ყველანი ერთად, რომ ჩვენ ეს გამოვაცხადოთ, მსოფლიოს გამოუცხადოთ, იმიტომ რომ მე მინდა მივმართო ასევე ჩვენ პარტნიორებს, ევროპელებს, ამერიკელებს, მოვისმინე განცხადებები, რაც გაკეთდა სხვადასხვა მხრივ, და ძალიან მადლობელი ვართ ყველანი ამ განცხადებებისთვის. მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს საზღვრების გარეთ, რომ საქართველოს დაცვა, საქართველოს მომავლის დაცვა, ამ რეგიონში გეოპოლიტიკური ბალანსის დაცვა, ამ რეგიონის ევროპული მომავლის დაცვა, ეს არის ხალხის დაცვა და არა ამ არალეგიტიმურ მთავრობასთან რამე კავშირების დამყარება. ამით თქვენ ვერ დაიცავთ ამ ქვეყნის მოსახლეობას. თქვენ მხოლოდ შეგიძლიათ, რომ მოსახლეობა დაიცვათ, მოსახლეობის უფლებები, დემოკრატიული უფლებები ამ ქვეყანაში, და როგორც თქვენ დაიცავით საქართველო, როცა ხელისუფლებას უნდოდა, რომ მიეღო და მიიღო რუსული კანონი და დადექით მოსახლეობის მხარეს, ასევე ამ არჩევნების მერე უნდა დაგვიდგეთ ჩვენ მოსახლეობას, საზოგადოებას გვერდით, იმიტომ რომ ეს არჩევნები არ იქნა, არ შედგა, არ არის ლეგიტიმური და ვერაფერი ვერ გახდის ამ არჩევნებს ლეგიტიმურს. ძალიან დიდი მადლობა.